ჭიათურის მუნიციპალიტეტის გამგებელმა სურაბ კუპატაძემ მოადგილესთან თემურ შეყლაშვილთან და აიპი დასოთაობისა და კეთილმოწყობის სამსახურის უფროსთან ზურაბ ცარციძესთან ერთად მუნიციპალიტეტში მიმდინარე ინფრასტრუქტურული სამუშაოები მოინახულა. ქალაქში გრძელდება ქუჩების კაპიტალური გადარიცხვის სამუშაოები და ტექნიკა ამ დროისთვის ჭავჭავაძის ქუჩაზე მუშაობს. ირაცხება 9 აპრილის სკვერიც. ზურაბ კუპატაძე ასევე გაეცნო სოფელ ჯოხოვიჩი გზის რეაბილიტაციისა და აღმაშენებლის ქუჩაზე სახლდენი კედლის მშენებლობის მიმდინარეობას და მომუშავეებს გაესაუბრა. ახლოდება 9 აპრილი და ჩვენ აქ გავაკეთებთ გვირგვინით შევამკობთ მემორიალურ დაფას. ხედავთ რომ სუფთავდება ეს სკვერი. აქ საკანონიზაციო გაყვანილობა მოშლილი იყო აბსოლუტურად. გავწმინდეთ ჩვენ, მივეცით მას გზა, რეაბილიტაცია ჩაუტარეთ და ხედავთ მიმდინარეობს დასუფთავება. ჩვენ აგრეთვე ვიმყოფებოდით ჭავჭავაძის ქუჩაზე, სადაც გადარიცხვითი სამუშაოები მიმდინარეობს. აგრეთვე მიმდინარეობს იქვე ჭავჭავაძის ქუჩაზე არსებული მოედნის, ხელოვნური საფარიანი მოედნის გაქრასვა, მოპირკეთებას. ნახეთ აღმაშენებლის ქუჩაზე სახდენი კედლების გაკეთება, აბსოლუტურად ეგრეთ წოდებული საკურთხლის წყაროდან დაწყილი აღმაშენებლის ქუჩაზე მდებარე პარკამდე მოხდება სახდენი კედლების რეაბილიტაცია, აღდგენა, სადაც საჭიროებას მოითხოვს. და უმთავრესი თემა რაც არის, ეს არის ორმული დამუშავება გზების, ასფალტების დაგება. ახლა სახელდახელოდ კაცხლის ჯოყუეთის ტერიტორიაზე მიმდინარეობდა სამუშაო პროცესი და მართლაც უმთავრესი თემა ეს არის, რომ სამი ნაგავმზიდი მივიღეთ. აგრეთვე უშინ გვიან ჩამოვიდა 52 ნაგვის ურნა, დიდი ურნებზეა საუბარი და დღეს ახლა წუთი წუთზე ველოდებით 48 ურნის დამატებას. აღმაშენებლის ქუჩაზე სახლდენი კედლის აღდგენას ადგილობრივთა საჭიროების გათვალისწინებით მუნიციპალიტეტის კეთილმოწყობის სამსახურის სპეციალური ჯგუფები ახორციელებენ. კეთილმოწყობის სამსახური აწარმოებს ამ სამუშაოებს, რომელიც დავალებული არის გამგებლიდან, სარემონტო სამუშაოები უნდა შესრულდეს ცენტრალური გზის ტერიტორიაზე. კერძო სახლები არის, მაგრამ გამგებლო აფინანსებს ამ ხარჯებს. თვალყურს ვადევნებთ ყველა უბანში, თუ სოფელში, კუთხეში. რა არის გასაკეთებელი? არის ხშირი წერილები მოსახლეობიდანაც, გვეხმარებიან ისინი, რა თქმა უნდა, თუ რა საჭიროებს აღდგენას და გაკეთებას. საზოგადოდ ეს თვალსაჩინო ადგილია, ცენტრალური გზის ნაწილია აღმაშენებლის ქუჩა, სოფლისკენ მიმართულება. იქ თვალდათვალ ჩანდა, რომ სახდენი კედლები საჭიროებენ რეაბილიტაციას. ჭიათურის მუნიციპალიტეტს გადაეცა 100 ერთეული ნაგვის ურნა, რომელიც ზურაბ ცარციძის თქმით ქალაქსა და მუნიციპალიტეტის სოფლებში საჭიროებისამებრ განაწილდება. გამგებელი ასევე იმყოფებოდა თემურ მაღრაძის სახელობის საფეხბურთო სტადიონზე, სადაც შეხვდა ლევან სამხარაულის სახელობის სასამართლო ექსპერტიზის ეროვნული ბიუროს ექსპერტს, რომელმაც სტადიონზე მდებარე შენობა ნაგებობების მდგრადობა უნდა შეისწავლოს. სტადიონის შენობასა და ტრიბუნას საინჟინრო ტექნიკური გამოკვლევა ჩაუტარდება. ექსპერტთა დასკვნის საფუძველზე გახდება ცნობილი, რა მოცულობის სამუშაოები დაჭირდება სტადიონის რეაბილიტაციას. ეხლა ტარდება მხოლოდ ვიზუალური კვლევა, რომლის საფუძველზე იქნება მიღებული რაღაცა კონკრეტული გარკვეული გადაწყვეტები და შესაბამისად დასკვნაში გამოთქმული იქნება სათანადო რეკომენდაციები. რეაბილიტაციისთვის საჭირო თანხის გამოყოფის თხოვნით ადგილობრივმა ხელისუფლებამ წერილობით უკვე მიმართა საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს. ჩვენ ძირითადი ამოცანა რაში მდგომარეობს? ჭიათურის ლეგენდარული სტადიონი, აქ ბევრს უთამაშია, სახელგანთქმული სტადიონი უნდა აღდგეს. ამიტომ მივყვებით ჩვენ დეტალურად. დღეს ჩამოგზავნებულია სამხარაულიდან წარმომადგენელი ექსპერტი, რომელიც შეისწავლის აი გადმოხურულ თქვათ და ისეთ ადგილებს და წერტილებს, რომლებიც უნდა დატოვონ ვარგისად, ამ დემონტაჟი გაუკეთდეს. ამის შემდეგ ეს წავა პროექტირებაზე, ესკისაც გადავცემ თუ როგორი სტადიონი უნდა ქონდეს ქალაქ ჭიათურას და შემდეგ გავიტან ტენდერზე. ბუნებრივია ამ წუთში მე არ ვიცი ეს თანხით რა დაждდება, მაგრამ ჩვენ გავამზადეთ პროექტს და ყველანაირად შევემზადებით იმისათვის, რომ დაიფაროს ეს. ჭიათურის მუნიციპალიტეტის გამგებელი ზურაბ კუპატაძე შესაბამისი სამსახურების წარმომადგენლებთან ერთად მუნიციპალიტეტში მიმდინარე ინფრასტრუქტურულ და დასუფთავებით სამუშაოებს პერმანენტულად ეცნობა.